გამოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის ნიგა შოუ 1 2 3 და დღეს ჩვენ გვექნება თამაში The Eyes. საშიში თამაში, horror game-ი, სადაც დღეს ჩვენ ისევ და ისევ მინდოდა თქმა გავაგრძელებთ აი ამ მონსტრისგან სახელად კრეისისგან გაქცევას, მაგრამ ვინც არ უყურებდა წინა ვიდეოს, გთხოვთ რომ უყუროთ, იმიტომ რომ ეგ საინტერესო რაღაც მოხდა. ჩვენ, მოკლედ რა მოხდა იმ ვიდეოში, იმას გეგუნებით ახლა. ჩვენ გავიარეთ ეს ლეველი, ნუ ამის ქავლა შესაძლებელია, აქ შეგვიძლია უსასრულოდ ვითამაშოთ. ავაგროვეთ საკმარისი ოქროს მონეტა, მოკლედ დავიყიდეთ აი ეს ლეველი. And this mode და ხო, აი აქ გამოგვეკიდება აი ეს ჩუბაკაბრა. კიდე აქ ძალიან ბევრი მოდებია. ხო, აი ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ გვეყოფული აი ამაზე. უი, ეს რატომღაც გაიაფთა როგორც ჩანს, ხო? 300 მონეტად ვიყიდეთ ეს ყველაფერი, მაგრამ ესეც იაფი გახდა, შეგვიძლია მომავალში ვიყიდოთ თუ ფული ისევ არ შეიცვლება, რა თქმა უნდა, ფასი. კარგი. მოკლედ ჩვენ გავაგრძელებთ აი აქ თამაშს, აი აქ. ეს ახალი მოდია ჩვენთვის, ნუ უფრო სწორად წინა აქაუნტზე, აისში, ჩვენ უკვე ვთამაშობდით აქ, ეს არის სამართლობა, სადაც ჩვენ აი ეს ძაღლი გამოგვეკიდება. თუ არ ვცდები მას good boy, ანუ კარგი ბიჭი ქვია, თუ არ ვცდები ამ ძაღლს, ზუსტად არ ვიცი. ხო, დღეს მისგან გავექცევით. და ეხლა ვინც არ უყურებდა ჩემ წინა ვიდეოებს და პირველად შემოხვედით ამ არხზე, ყველაზე მთავარია რაც უნდა გააკეთოთ პირველ რიგში, ეს დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და ზარის ღლაკს დაჭიროთ ჩემო ოქროებო, ბრილიანტებო, რადგანაც მით უფრო ბევრი გამოწერი მიყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია მაქვს, რომ გადავიღო თქვენთვის ახალი ვიდეოები. მით უფრო ბევრი ლაიქია, მით უფრო მალე გამოდის ახალი ვიდეოები და მით უფრო ბევრი ზარის ღლაკია თქვენ თვითონ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს. ხო, მაგალითად წინა ვიდეოში ვიყიდეთ ეს, მაგრამ წინა აქაუნტზე ეს ლეველი მქონდა უკვე და წინა აქაუნტის ვიდეოებიც მიდევს არხზე. ხო, წინა აქაუნტის ვიდეოებიც, სადაც ვთამაშობდით აი ამ ლეველსაც, მიდევს არხზე, მაგრამ ეხლა ჩვენ დავიწყებთ ახალ აქაუნტზე თამაში, მიზეზი რის გამოც ეხლა არ მინდა ვთქვათ, რომ გაიწელება ეს ვიდეო. მოკლედ პირველ ვიდეოში როცა დავიწყეთ ახალ აქაუნტზე თამაში, მაშინ ვთქვი რატომ დავიწყეთ ამ აქაუნტზე თამაში. მაგრამ მოდით ეხლა არ მინდა გავწელო ვიდეო, უკვე გაწერილია, ამიტომაც მოდით დავიწყოთ თამაში. აჰა. ესე ჩნდება. ხო. რატო არ მიშვებს? მაინც ეს ვცდი. მოკლედ რატომღაც არ მიშვებს, ალბათ იმიტომ რომ ინტერნეტი არ მაქვს, ამიტომაც სამწუხაროდ დღესაც მოგვიწევს აი აქ თამაში, აი ამ ლეველზე. კარგი, იმედია შემდეგში უკვე ინტერნეტი იქნება. ხო, ეხლა რატომ არ არის ინტერნეტი, არ ვიცი, რაღაც კაბელი გაწყდა მგონი გარეთ, რაც სამწუხაროა, მაინც და მაინც ეხლა. მაგრამ კაი არ არის მეგობრებო. როგორმე გადავრჩებით. ხო, მოდით გავაგრძელოთ ეხლა თამაში აი ამ ლეველზე უკვე. მოკლედ, ვინც არ იცის ამ თამაშის წესები, ჩვენ ვართ აი ამ თამაშში თითქოს ქურდები, ვითომ ქურდები და მთავარი მიზეზია აქ ფულის მონეტების მოპარვა. არ ვიცი ხედავთ თუ არა, მაგრამ აი აქ ზევით ჩანს, რომ უნდა მოვიპაროთ 20 ოქროს მონეტა, მონეტა კი არა, ოქროს ტომარა, ხო, ტომრები, სადაც დევს ოქროები. ოქროს მონეტები. ო, ხერხი ძალიან კარგი რო აქ გაჩნდა ხერხი, იმიტომ რომ მერე მოსაძებნი არ მექნება. თქვენ ახლა იფიქრებთ, ადვილია რაღაცა საშიშ სახლ. აჰა, საშიშ სახლში ხარ, უბრალოდ უნდა გაძარცვო საშიში სახლი, მაგრამ არც ესე ადვილია. როგორც იცით, ნუ თუ უყურებთ ჩემ წინა ვიდეოებს, აქ არის რაღაც მონსტრი. აი ის მონსტრიც, გამარჯობა. ნახვამდის, მოდი. და რატომ მოვიდა ეხლა ის აქ? წითით არ უნდა მოსულიყო, მაგრამ აი ამის გამო. ხო, ეს არის მახე. აქ მახებიც არის, მაგალითად, თუ ამ ოთახში შევედით, 20%-ით ეგრევე რო შემოვედით, მაშინ ანუ აქ რო გავივლით ახლოს. აი ესე თუ გავივლით ახლოს, მაშინ დაირკება ეს. ხო. რა ქვია მაგას? აი ისევ ეს პიანინო და მოვა ჩვენი ურჩხულიც, ჩვენი მონსტრიც, სტუმრად მოვა, მოგვაკითხავს. და თუ მოგვაკითხავს, რა თქმა უნდა, ჩვენთვისვე ცუდი იქნება. ამიტომაც არ უნდა დავუშვათ, რომ ის. ჩვენთან ახლოს მოვიდეს. კარგი, ხა სად არის? ხო, აქ კედლებზე რა თქმა უნდა შეგვიძლია შეხვდეთ თვალებს, დახატულ თვალებს, კიდე ერთხელ თუ არა. დახატული თვალები აქვს, აი მაგალითად აი ესეთი თვალი. თუ მას ავიღებთ და გვემატება, უკვე სამი თვალი მაქვს, არ ვიცი ხედავთ თუ არა. და ამ თვალების დახმარებით ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ მონსტრის სახე. ოი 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 ოი. სადა ხარ? ოი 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 ოი. ხო, ამ თვალებით ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ მონსტრის სახით ყველაფერი, ანუ თითქოს მონსტრი ხვდებით ჩვენ, მაგრამ მისი განკონტროლება არ შეგვიძლია და თუ და რაში გვჭირდება ხა მისი სახით დანახვა, ანუ მისი თვალებით ვხედავთ ყველაფერს ირგვლივ. ეს იმიტომ გვჭირდება, რომ გავიგოთ ის სად მდებარეობს და მას გავექცეთ. ხო, მეგობრებო, რა თქმა უნდა. იმედი ახლა ხო, ისევ დაბრუნდა ეს ვირთხა უკვე ერთი. სადა ხარ? არ ყოფილა, წასულა მეგობრებო. თქვენ არ დაგავიწყდეთ ამ დროს დალაქება გამოწერა და ზარის ღილაკის დაჭერა. კაი, აქ არაფერი არ არის სამწუხაროდ. აქ. აქაც არაფერი არ არის. აქაც არაფერი არ არის. აქაც არაფერი არ არის. ანუ ამ ოთახში არაფერი არ არის, ხო? ტრადიციულად. აჰა. რატომღაც შევამჩნიე მე, რომ ეს სად არის? მეორე სართულზე მაშინ ჩავედით ქვევით. ხო. ხო. მე საერთოდ მირჩევნია ბოლოში ჩავიდე აქ, მაგრამ რატომ მონსტრი იქ არის, ამიტომაც ჯობია აქ ვიყოთ. შევაგროვოთ ეს ტომრები, მეგობრებო. ოკეი, ტომარა აქ ავიღეთ, ეხა მოდით ვნახოთ აქეთ რა ხდება. არაფერი არ ხდება. და მადლობა ღმერთს, რომ არაფერი არ ხდება. აი აგერ ტომარა, ისე ეს ტომარა რატომღაც ხინკალს გავს, ხინკალის. აქ კი არის. და ღმერთო, აი ესე. აქ არაფერი არ დევს როგორც ყოველთვის. არც კი იღება ის. კარგი, ვაგრძელებთ. კიდე ერთი თვალი გვაქვს აგერ. მგონი აქ არავინ არ არის. არა, აქ არავინ არ არის. აქაც არავინ, ავი, თვალი. თვალი არ უნდა გამოვტოვოთ, ძალიან გვჭირდება ეს თვალი. ეს როგორც ჩანს სადღაც იქ კოსმოსში არის და ბევრი ხანი იმედია ბევრი ხანი. ოი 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 ოი. ეხა სად წავა ეს მაინტერესებს. ნუ ჯერ შორს არის ჩვენსგან, ამიტომაც შეგვიძლია გავიქცეთ. ხო. ჩვენსგან იქ მხარეს წავიდა, სადაც ჩვენ უკვე ვიყავით, ამიტომაც ჩვენ ეხა გავექცევით ძალიან ადვილად, არც კი შეგვამჩნია. ავალთ აქ და ძალიან ადვილად ავიღებთ დანარჩენ ტომრებს. კიდე ერთი არის აქ ტომარა, ოქროსი, უბრალოდ მონეტების ტომარა. აქ, ოი, ოი, ოი. მეორე სართულზე მაინც და მაინც ეხლა ამომყვა ასე პროსტო. კაი. ხო, აი აქ შევალ. ყველაფერს ბევრი, აი უკვე შევაგროვე, ხო. უკვე გავიმარჯვეთ. ძალიან ადვილად. გვთხოვენ ეხლა იპოვეთ აქედან გასასვლელი. კაი, სანამ ის აქეთ კი დადის მანამდე, ეს კარიბორი გავაღოთ და აჰა. ეს პაროლი არ გვჭირდება, იმიტომ რომ უკვე შევაგროვეთ ყველა ტომარა. აი აქ გადავტელეპორტირდები და გასაქცევი კარებიც ახლოს იქნება უბრალოდ ეს უნდა წავიდეს აქედან. გაიცი? სადღაც 140 მილიარდი წლის შემდეგ წავა. კარგი, ეხლა მაინც. ნუ, ეხლა წავიდა. აქ ყოფილვარ თუ მე მეგონა იქით ვიყავით. ოპ, всё. ძალიან ადვილი იყო ყველა, არ, ალბათ ყველა ერთ-ერთი ყველაზე ადვილი მოგება იყო ჩემთვის და ეს რატო არ ერთვება გამაგებინოს, ა? ეხლა მოვიდა მაინც და მაინც ინტერნეტი. ხო, ეხლა მოვიდა მაინც და მაინც ინტერნეტი. აი შემდეგი ეპიზოდისთვის უკვე, რომელიც იქნება რამოდენიმე შემდეგ კვირას, ალბათ ხო, ყოველ დღე ხო გამოდის ახალი ვიდეოები, მეგობრებო. 100%-ით გვექნება ინტერნეტი, ნუ უკვე ხვალამდე გააკეთებენ ამ ინტერნეტს და იყავით დარწმუნებული, შემდეგ ეპიზოდში უკვე 100%-ით ვითამაშებთ აი ამ რეჟიმში, სადაც ეს ძაღლი გამოგეგდება. და ერთი თხოვნა მაქვს თქვენთვის, რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და ზარს ლაიქს დააჭიროთ ჩემო ოქროებო, რადგანაც მით უფრო ბევრი გამომწირი მყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია მაქვს, რომ გადავიღო თქვენთვის ახალი ვიდეოები, მით უფრო ბევრი ლაიქია, მით უფრო მალე გამოდის ახალი ვიდეოები და მით უფრო ბევრი ზარის ლაკია, მით უფრო თქვენ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს. ყველას კარგად.